იქიდან რა ქვია, ესე იგი საყოფაცხოვრებო პრობლემებიდან და მგლებიდან და ტურებიდან გვინდა გადავიდეთ ფაქტიურად ხო სამეცნიერო ფანტასტიკის სფეროში, რომელიც დღითი დღე უფრო და უფრო უახლოვდება რეალობას და კერძოდ საუბარი გვაქვს ამჯერად მარსის პროექტზე. ეს არის Mars One ქვია ამ პროექტს, რამდენადაც ვიცი. ეს არის პროექტი, რომელიც ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ინიციირებულია მედია საპროდუქციო კომპანიის მიერ, ძალიან ცნობილი კომპანია Endemol, თქვენ Endemolis პროდუქტებს უამრავს ხედავთ პერიოდულად სხვადასხვა ეთერში, თქვათ თუ არ მეშლება Big Brother-ი მაგალითად ძალიან ცნობილი პროექტი, სინდიკატური პროექტები უამრავი, რომელიც სხვადასხვა ქვეყნების ეთერში გადის, მათ შორის თუ არ მეშლება C-კვაც ერთ-ერთი მათი პროექტია ვარსკვლავებთან. ეს არის მათ მიერ ინიციირებული პროექტი. 2025 წელს მარსზე გაფრინდება 100 ადამიანი, რომელიც არასოდეს აღარ დაუბრუნდება დედამიწას. ეს არის გლობალური პროექტი, რომელშიც დაახლოებით 100-ობით ათასობით 200,000 ადამიანმა გამოთქვა სურვილი პირველ ჯერზე, ოღონდ მათგან შეირჩა, ანუ 3 ეტაპი უკვე განხორციელდა, ახლა 100 ადამიანია დარჩენილი, თუმცა საბოლოოდ მე მგონი 5 უნდა გაემგზავროს. 100 არის მე მგონი საფინალო, ყოველ რაღაცა ბრიტანეთს მაგალითად 5 კანდიდატიანი კვოტა აქვს, ეს 5 კანდიდატი უკვე შეარჩიეს. და ფაქტიურად 2025 წელს ეს ადამიანები გაფრინდებიან, დასახლდებიან მარსზე. და ჩვენ ვადევნებთ თვალს თუ როგორ მოიქცევიან ისინი და როგორ მოამზადებენ ამ პლანეტას ფაქტიურად კოლონიზაციისათვის, იმიტომ რომ მეცნიერები გრძნობენ იმას და ჩვენც ხვდებით იმას, რომ ადრე თუ გვიან ჩვენ მოგვიწევს, ჩვენ არ ვიცი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მომავალ თაობებს დედამიწის მაცხოვრებლებს მოუწევს სხვა პლანეტების კოლონიზაცია, თუნდაც იმიტომ რომ ეკოლოგია გარკვეულწილად იცვლება და მეორე მომენტია რომ შეიძლება უფრო სარფიანი იყოს, თქვათ მარსზე ცხოვრება, უფრო მარტივი იყოს, ტექნოლოგიები ისე ვითარდება, აი ესეთ კაფსულებში იცხოვრებენ დასაწყისში. ანუ ეს რეალობაა, მეგობრებო. კი, ეს აბსოლუტური რეალობაა. მეცაც გეტყვით, იმ ადამიანების, იმ შერჩეული, ანუ მესამე ეტაპზე გადასული 100 ადამიანის პროფილების ნახვა შეუძლიათ Mars One-ის, ანუ Mars 1-ის ვებსაიტზე, ამ ვებსაიტს დავდებ Facebook-ის გვერდზე და ჩემთვის ისიც საინტერესოა, რომ 200,000 ადამიანს მთელი მსოფლიოს მასშტაბით აღარ უნდა აქ ცხოვრება და უნდა წავიდეს იქ რის შესახებაც პრინციპში ისიც კი არ იციან რა, ანუ კონკრეტულად არანაირი ინფორმაცია არ გაქვს და 200,000 ადამიანი ეს ხელის მოსვით გადაირო წავიდეს სადღაც გაურკვევლობაში, ხო და ამ 100 ადამიანის პროფილების ნახვა თავისი სურათებით, ბიოგრაფიით და ასე შემდეგ შეუძლიათ ვებსაიტზე ყველას და საინტერესოა ალბათ ვინ არის ის ასირჩეული, რომელიც 2025 წლისთვის ემზადება. მე როგორც ვიცი, ქართველი კანდიდატებიც იღებდნენ მონაწილეობა, ჯერ პასუხი არ მოსვლიათ. ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა ახლა ახალგაზრდა ადამიანი, როდესაც ხარ და მზადხარ რაღაცა გარკვეული მოულოდნელობებისათვის. მე მგონი იქ ნაკლები იქნება მოულოდნელობები. ჩვენ ხო არ ვიცით რა იქნება. ხო, ჩვენ არ ვიცი, მაგრამ ეს მგონია, მე არ ვიცი, რომ იქ მოულოდნელობები ნაკლები იქნება, უფრო რაღაც გარკვეული მიზნისკენ სიარული იქნება. გამოწვევები ალბათ იქნება. არ ვიცი. კარგი, შემდეგი თემა. მე ვერ წავიდოდი. შემდეგი თემა არის სრულიად ცხადი. საქმე იმაშია, რომ არსებობს ესეთი Playmobil-ი, ბავშვების საყვარელი სათამაშოების სერია, რომელიც პერიოდულად უშვებს ხოლმე სხვადასხვა ფიგურებს, ცხოველებს, ცალკეულ პიროვნებებს. ის კონსტრუქტორის ტიპის არის, კი და რამდენიმე დღის წინ გამოუშვეს მარტინ ლუთერ კინგის ფიგურა. ეს ფიგურა შეგიძლიათ ნახოთ ჩემ ეკრანზე ახლა და დაახლოებით 72 საათში მხოლოდ გერმანიაში მისი გაყიდვების რიცხვის მაჩვენებელი იყო 34,000, რაც როგორც ამბობენ ძალიან რეკორდული თანხაა და პრინციპში ესეთი აღსანიშნავი ამბავია, რომ გერმანელებს ესე უყვართ. ეს არის ის ფიგურა? კი, ეს არის ის ფიგურა, ხელში უჭირავს ბატის ფრთა და კალამი. წიგნი უფრო სწორად. ესეთი საყვარელი ფიგურაა.